Потохелован Сандро Сулаберидзе синяхдек агзрули сакмеш шецветас моитховен петициис хелмомцереби официалური წერილი შინაგან საქმეთა სამინისტროში ხვალშევა. Ფაქტს გამოეხმაურა არასამთავრობო სექტორი. Саломе ჩადუნელი მოგვიყვება უფრო მეტს. Საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ცოტახნის წინ ოფიციალური განცხადება გააცხადა და მხატვარ სანდრო სულაბერიძის წინააღმდეგ დაწყებული გამოძიება სამართლებრივად შეაფასა. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ სანდრო სულაბერიძის ქმედება არ შეიცავს სისხლის სამართლის ნიშნებს და ამ კუთხით მის წინააღმდეგ გამოძიების წარმოება მნიშვნელოვნად აზიანებს ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლებით განმტკიცებულ გარანტიებს. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ მსგავსი ტიპის გამოძიება ხელოვნების წარმომადგენლებზე ზეწოლის მექანიზმია, რომლის მიზანი სხვა პირებისთვის არის ერთგვარი მითითება. Გაფრთხილება, გარკვეულ საკითხებზე საკუთარი პოზიციების გამოხატვისგან შეიკავონ თავი. ორგანიზაცია მოუწოდებს სახელმწიფო უწყებებს შეწყვიტოს ხელოვნების წარმომადგენლებზე ზეწოლა და მათ საქმიანობაში უხეში ჩარევა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კი ამ დრომდე არ განუახლებია ინფორმაცია, გადააკვალიფიცირებს თუ არა მუხს ან შეწყვეტს თუ არა გამოძიებას. ასევე გაურკვეველია, გამოიხმობს თუ არა სარჩელს ეროვნული გალერეა. ამასთან შეიძლება ითქვას, რომ სანდრო სულაბერიძის პროტესტს აქვს დომინოს ხასი, პრინციპის ხასიათიც, მაგალითად ერთ-ერთმა მხატვარმა, რომის ნამუშევრებიც გამოფენილი არის ეროვნულ გალერეაში, მიმართა უკვე გალერეის კურატორს, რომ 24 საათის განმავლობაში ჩამოხსნან მისი ნამუშევრები ეროვნული გალერეის კედლიდან და ეს მხატვარი არის შოთა აფციაური. Кураторит Кети Шагулидзе, რომელიც დაკითხვაზე წაიყვანეს, ხო, სანდრო სულაბერიძე არტისტი, რომლის წინააღმდეგაც სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Დაცვის თანამშრომელი, რომელიც სამსახურიდან გავშეს, ყველა არის ერთი რეპრესიული სისტემის მსხვერპლი. ასე ფიქრობს იმ ადამიანების უმრავლესობა, ვინც თარხნიშვილის 25 ნომერში მდებარე დედიკას გალერეაში მივიდა და ხელოვან სანდრო სულაბერიძის მხარდამჭერ პეტიციას მოაწერა ხელი. მათთვის მხატვრის მიერ შესრულებული პერფორმანსი, ანუ საკუთარი ფოტოს ჩამოხსნა და უკვე ყველასთვის ცნობილი წარწერის დატოვება მიმდინარე პოლიტიკური და კულტურული პროცესების საუკეთესო ავტოპორტრეტია. Ეს იყო ყველაზე სწორ დროს გაკეთებული, ყველაზე სწორი მესიჯი და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი ავტოპორტრეტი, რომელიც ეროვნულ გალერეაში იმ გამოფენაზე გამოიფინა. წინას არ განსაზღვრულად დაკიდებული პორტრეტის ჩამოღება, მე ჩამოხსნა და რაღაცის მიწერა, ხო, თავის თავად იყო აი მისი პორტრეტის მთლიანობა. ათასნაირი გზით შეიძლება ამის მოგვარება, მაგრამ ეს ცოტა ჟანდარმული გზა არის. Петициазе ხელმომწერები სანდრო სულაბერიძის წინააღმდეგ ქურდობის მუხლით წარმოებული გამოძიების დაუყოვნებლივ შეწყვეტას მოითხოვენ. მათი რიცხვი 1500 საჭარბებს. ხელმომწერთა ზუსტ რაოდენობას დღის ბოლოს დაითვლიან და პეტიციას შინაგან საქმეთა სამინისტროში შეიტანენ. Ძალიან დიდ საფრთხეს ხედავ ცენზორეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვა და აფიქსირებს თავის ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ შეიძლება კოლექტიური პასუხისმგებლობა ორთქლდება ხოლმე და გქონია, რომ სხვა გააკეთებს ჩვენს მაგივრად და ჩვენ არ დავბრუნდებით იმ კატასტროფულ წლებში, რომელიც 37-დან დაიწყო. რეპრესია კი რა საკურველია, გულწოდოთ, ეს არის რეპრესია. როდესაც საქმე გააკხელოვანთან, იცი, არ შეიძლება აი ეს მეთოდები რაღაც გამოიყენოს ადამიანებს გესმის, ეს არის ჩემთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. ხელოვანებისთვის სანდრო სულაბერიძის პერფორმანსის კრიმინალურ ჩარჩოებში მოქცევა პოლიციური სისტემის გამოვლენა, რომელსაც თია წულუკიანი მინისტრად დანიშნვის დღიდან დღემდე ახორციელებს. ამის მაგალითად მწერალი ტორესა მოსი ლიტერატურულ კონკურს ლიტერას ასახელებს. მისი ამოცანა იყო კონკრეტული კონტროლის განხორციელება და როდესაც ეს არ გამოვიდა, მან უბრალოდ პრემია მოკლა პირდაპირ მნიშვნელობით და დააზიანა მთელი შემოქმედებითი პროცესი. ეხლა რასაც სახელმწიფო აკეთებს თეა წულუკიანის ხელით არის ის, რომ ანგრევს 10 წლეულებით ნაშენებ ინსტიტუციებს, 10 წლეულებით ნაშენებ პროცესებს, რომელიც მათ შორის არის ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების არქიტექტურის ნაწილი. აი ამის გაცნობიერებაც კი არ არსებობს ამ ადამიანებში, ესენი არიან ჩვეულებრივი საფრთხე. თეა კანე ჩვეულებრივი საფრთხე. ამიტომ უნდა გადადგეს ის. ეროვნული მუზეუმის საგამოფენო დეპარტამენტის ხელმძღვანელისგან მაცაცო გაბუნიასგან გავიგეთ, რომ პოლიციაში სწორედ მან დარეკა. გამოფენის კურატორი ქეთი შავგულიძე კი ერთი მხრივ მხარს უჭერს მხატვრის პერფორმანსს, მეორე მხრივ კი სხვა არტისტებს მიუთითებს პროტესტი ისე გამოხატონ, რომ სამართლებრივი ჩარჩოებიდან არ გავიდნენ. სად გადის ეს წითელი ხაზები? სწორედ ამის დადგენაზე მსჯელობა მიაჩნიათ საგანგაშოდ სხვა ხელოვანებს.
Стидобен хеловнебис гамо хатвис формеби моакцион сисхлис самартлис кодексис чарчоებში ეს არის უკიდურესად სახიფათო რაღაც ეს დღეს თუ მოხდა ჩვენ თუ ამაზრს შევეგუეთ რომ კი ბატონო მოდით იქნება ძიმე მუხლით ნუ დავშჯით და უფრო მსუბუქი მუხლით დავსაჯოთ და მარტო ჯარიმა გადავახდევინოთ და ნუ ჩავსოთ 8 წლის ციხეში სულაბერიძეს და ასე შემდეგ ეს ნიშნავს რომ ჩვენ უკვე დავეთანხმეთ იმ ჩარჩოს რომელსაც ეს ხალხი ჩვენ თავაზობს ხელოვნების კრიმინალიზაციას შემოქმედებით თავისუფლებას საქართველოს კონსტიტუციის მეოცე მუხლი არეგულირებს. ამავე მუხლში წერია, რომ ცენზურა დაუშვებელია. ამის მიუხედავად გამოფენაზე დადგმული პერფორმანსის გამო სანდრო სულაბერიძეს პატიმრობა ემუქრება. შენიშვნა გამოუცხადეს გამოფენის მეთვალყურეს. სამსახურიდან გაათავისუფლეს უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. მუზეუმის კურატორები სასამართლოზე ადრე ამტკიცებენ, რომ სულაბერიძეს არავინ დაიჭერს. პარტიაში კი თია წულუკიან სენდობიან. მე სრულად ვენდობი ჩემს კოლეგას თანაპარტიელ თეა წულუკიანს, რომელიც თავის საქმის პროფესიონალია და ზოგადად რასაც მოკიდებს ხელს აუცილებლად მაღალი პროფესიონალიზმით ასრულებს. მხატვარი სანდრო სულაბერიძე უკვე გამოიკითხა. მის სახლში კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები იყვნენ მისულები. ის მედიასთან კომუნიკაციაზე უარს ამბობს. მიაჩნია, რომ საკუთარი ავტოპორტრეტის ჩამოხსნით და წარწერის დატოვებით ყველაფერი თქვა. ხელოვნება ცოცხალია და დამოუკიდებელი.